მოხდება თუ არა მარიხუანას მოხმარების დეკრიმინალიზაცია. Tbilisi Records, Tbilisi Khazea. Black White, თავისუფლება თვალე. Black White, ვიცი გევასება შენ ჩვენი ამბები. ბევრი მოსაწევი და არა დრაგები. შენ თუ ფორმაში ხარ ღია გვაქვს ქარები. ჩემი ბიჭები და ჩემი და ქალები. ვიცი გევასება შენ ჩვენი ამბები. ბევრი მოსაწევი და არა დრაგები. შენ თუ ფორმაში ხარ ღია გვაქვს ქარები. ჩემი ბიჭები და ჩემი და ქალები. დიაში მითენდება ოშების ჩაწერი. ვიღაცა კი მაგრიტიკებს ჩემზე ანაწყელი. ვაკეთებ ქართულ რეპს უკვე 4 წელია. ვაკეთებ იმისთვის რომ ეს ჩემთვის ბევრია. მადლობა ყველას ვის დამიდგა გვერდში. 4 წელი ვის ვაპყოფა მე ქართულ რეპში. ვეწევი დილიდან კაიფში ვარ ყოველდღე. არაფერს ვაშავებ ბოდი და მოგველდე. ჩვენი მანქანები გოგოები და ქალები. მწვანე სამყარო და შავთეთრი მანქანები. ჩემი გოგო მიყვარს ის ძალიან მაგიშებს. მე ვეწევი მოსაწევს შენი რაღაც ქალიქებს. ვიცი გევასება შენ ჩვენი ამბები. ბევრი მოსაწევი და არა დრაგები. შენ თუ ფორმაში ხარ ღია გვაქვს ქარები. ჩემი ბიჭები და ჩემი და ქალები. ვიცი გევასება შენ ჩვენი ამბები. ბევრი მოსაწევი და არა დრაგები. შენ თუ ფორმაში ხარ ღია გვაქვს ქარები. მოდეკიდეხზე შენი სტუდია მკიდია რადგან მეუბიქრობ ჩემზე. დიდი მიზიდულობა მაკრებზე რადგან ეს ამჭირდება მუსიკი ჯავარ ფერზე. დამოკიდებული ნუ ხარ სხვებზე. შენ შენი გაეკეთე სხვები იკიდებენ ფეხზე. თუ არ გინდა ჩემთან უღარ მეძებ ჯერ იძახირა ბანძია მერე კი მიწერ ესპეს. შვიდი წელი ამ საქმეში ბევრია რადგან ვიღაცამ ჩემზე თქვა რომ ეს ბიჭი რეპერია. ჩემი აზრი მე ყოველთვის ჩვევია შენც ასე მოიქეცი ნუ და ელოდები ფერიას. ვიცი გევასება შენ ჩვენი ამბები. ბევრი მოსაწევი და არა დრაგები. შენ თუ ფორმაში ხარ ღია გვაქვს ქარები. ჩემი ბიჭები და ჩემი და ქალები. ვიცი გევასება შენ ჩვენი ამბები. ბევრი მოსაწევი და არა დრაგები. შენ თუ ფორმაში ხარ ღია გვაქვს ქარები. ჩემი ბიჭები და ჩემი